მე ფუტკრეობაში ერთ ხუთ წლიანი გამოცდილება მაქვს და საქართველოს რეგიონებში თითქმის უმეტესობა მე ფუტკრესთან კონტაქტი მქონია, ვიცნობ, რჩევა გამიწია, ოღონ თეორიული ნაწილში. ხან აჭარაში არის ესეთი ტრადიციული მე ფუტკრეობა ჯარა, გადავწყვიტე რომ ჰობის დონეზე მეც ქონოდა ჩემი საფუტკრე მეურნეობა. აჭარაში ეძახიან ჯარას, თუმცა სხვადასხვა რეგიონში სხვადასხვანაირი სახელით მოიხსენიებენ. გურიაში ბუკი, ასევე გეჯა ვთქვათ სვანეთში და ასე შემდეგ. ძირითადად დასავლეთ საქართველოში იყო გავრცელებული და არის ხისგან გამოჭრილი მორი. ჯარას გაცოცხლებაზე, ესე ვთქვათ, აჭარაში უკვე დიდი ხანია მუშაობ და აჭარაში ჯარას მეფუტკრეობაში დაკავებული ვინც არის ვეხმარები შექმნან კარგი საფუტკრე მეურნეობა. ამ მიმდინარეობას აქვს როგორც თავისი პლუსები, ასევე მინუსები. პლუსები ის არის, რომ აქ არის ყველაფერი ნატურალური, ფიჭა ბუნებრივია, ფუტკარი ზომაში შედარებით დიდია და ხელოვნური ჩარევა არ ხდება. ჩარჩოიან შემთხვევაში ნებისმიერ ეტაპზე, ნებისმიერ დროს შეგიძლია აკონტროლო ადვილია ამის ბიოსერტიფიცირება მაგალითად და უკვე აჭარაში 20-მდე ფუტკრე ბიოსერტიფიცირებულია, რაც ხელს უწყობს ქართული თაფლის ექსპორტს და ასევე ადგილობრივ ბაზარზე გაყიდვას. მე რაც ჯარები მაქვს საცხვის ხისა, იმიტომ რომ საცხვის კარგი სუნი აქვს ფუტკრისტის მიმზიდველი, ასევე პრაქტიკაში მსუბუქია და დიდხანს ძლებს რა. ჯარა იხსნება წელიწადში რამოდენიმეჯერ მხოლოდ. ეს არის ინსპექციური დათვალიერება ან თაფლის ამოღება. მოდი ესეც ვნახოთ ლუკავა. აი ეს შუაზე რაცა გამყოფი თამასა, ეგ არის ბუდის მხარე, ანუ ფუტკარი ჯდება ბუდის მხარეს და აქეთ რასაც ააშენებს სექტემბრამდე, ეგ იქნება უკვე ჩემი თაფლი რა, 50-50, ჰარმონიული გაყოფა. ორგანიზმს ჭირდება თავშესაფარი, საკვები და წყალი. ბევრი მეფუტკრეა, რომ წყალს მაგალითად არ უკეთებს რა, ანუ წყლის აწვეთურებს. წყალი არის ორნაირი, მარილიანი წყალი და ჩვეულებრივი სასმელი წყალი. ორივე ჭირდება ფუტკარს. ენერგიის დაზოგვის გამო ჯობია რომ ახლოს დაუდგა საფუტკრეში. ცხოველების ფეკალიები და მწერების ექსკრემენტები რაც არის, მარილის შემცველია და ფუტკარი აჯდება ვთქვა და იქიდან იღებს მარილს, რაც მერე შეიძლება თაფლში მოხვდეს დანაგვიანების სახით. ყველა ოჯახი უნდა ეცადო რომ ძლიერი ხავდეს რა. თუ მაგალითად მეზობელი საფუტკრე სუსტია ან ოჯახია რომელიღაცა სუსტი, ამ ოჯახის ფუტკრებს შეუძლიათ ყვავილზე კი არ წავიდნენ, პირდაპირ წავიდნენ მეზობელის კის ფუტკარში და გამოიტანონ იქიდან თაფლი. ჩვენი ფუტკარი ანუ გამორჩეულია რამოდენიმე თვისებით რა. ერთი არის რომ მაგარი თვინიერია რა, მაგალითად აფრიკული ფუტკარი ძალიან აგრესიული ფუტკარია. ჩვენთან ეხა შეგიძლია რომ უფორმოთაც მართლა იმუშაო რა. ამ ყანას ქვია შარაქვეშა, ანუ შარაგზაა და იმის ქვემოთა და მეორეს ქვია ხოკერათი, ანუ ძალიან ხოკერი ადგილია, ბევრი ქვა, მაგრამ კარგი ბუნება, ანუ გარესამყაროდან მოწყვეტილია რა. და მეორე საფუტკრე იქ გავყი, ანუ ერთი ამდენი იქეთ არის რა და იქ უნდა წავიდეთ ეხლა ჩვენ, საკმაოდ რთული გზაა, ასე რომ მოვემზადოთ. განწყობა უზნაძის. და ეს ადგილი იმით გამოირჩევა, რომ გარე სამყაროს მოწყვეტილია. ბიოსერტიფიცირების ერთ-ერთი მოთხოვნაა, რომ თავარ გზებს და საცხოვრებელს ან ქარხნებს ან რაღაც სადაც ადამიანია მოწყვეტილი იყოს იმ გარემოს რა და სპეციალურად ისეთი გარემო შევარჩიეთ, რომ 2 კილომეტრში ახლომახლო არ არის არანაირი კომუნიკაციის საშუალება აქ და ბუნებრივი გარემოა ფუტკრისთვის. საშიში არაფერია, ფუტკარმა ძალიან თავის შეყვარება იცის და უბრალოდ იმის დაგემოვნება მაგალითად შენს მოსავალს რო აიღებ და შენს თაფს რო გასინჯავ, ძალიან დიდ სიყვარულს იწვევს ხოლმე რა და მე კარგად სწავლობ ფუტკრის ქცევას, სტრუქტურას და თანდათან გიყვარდება ეს სფერო ძალიან. ვისაც შრომა არ ეზარება, შეუძლია რომ ამ საქმიანობას მოკიდოს ხელი და მინიმუმ ოჯახში მაინც თავის თაფლი ქონდეს.